ასი წელი საქართველოს პირველი რესპუბლიკიდან, 97 წელი მისი ანექსიიდან საბჭოთა რუსეთის მიერ, 27 წელი კი დამოუკიდებლობის აღდგენიდან. ეს არის გზა დამოუკიდებლობიდან თავისუფლებისაკენ, გზა ხანგრძლივი, რთული და მნიშვნელოვანი. ეს ჩვენ აღნიშნავთ ჩვენი პირველი რესპუბლიკის 100 წელს. ეს ის თარიღია, რომლის აღნიშვნაშიც და რომლის ზეიმშიც ჩვენ ყველა უნდა გავერთიანდეთ. ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყო თარიღია. ეს არის აღნიშნა იმ სულისკვეთებით, რომლითაც შეიქმნა, იმის აღნიშნა იმ სულისკვეთებისა, რომლითაც შეიქმნა ახალი საქართველო რუსეთის იმპერიის ჩამოშლის შემდეგ. და ამ ახალ საქართველოს ქმნიდნენ ის ადამიანები, ვისაც დღეს ჩვენ სულიერ დამფუძნებელ მამებს უწოდებთ. ილია ჭავჭავაძე არ იყო ცოცხალი ამ მომენტისთვის, მაგრამ ის სულისკვეთება, რომელიც ილიამ და მისმა გუნდმა შექმნა ჩვენ საზოგადოებაში, ის სულისკვეთება იყო გადატანილი იმ სამ წელიწადში, როდესაც ჩვენ აღადგინეთ, უბრალოდ აღადგინეთ ავტოკეფალია, დავაფუძნეთ უნივერსიტეტი, დავწერეთ ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული იმ პერიოდისთვის ევროპაში კონსტიტუცია ქალთა უფლებების, უმცირესობის, პოლიტიკური ოპოზიციის უფლებების და ბევრი ძალიან პროგრესული თავისუფალი სასამართლოს სტანდარტებით და რა თქმა უნდა აღადგინეთ ჩვენი დამოუკიდებლობა და ეს დამოუკიდებლობა რესპუბლიკის სახით, ანუ დემოკრატიის სახით დავაფუძნეთ მაშინ. ვიდრე აი ეს საბჭოთა რუსეთის საქართველოში მოვიდოდა, მანამდე უკვე ებრძოდა იგი საქართველოს დამოუკიდებლობას. მაშინვე დაიწყო რუსეთის ბოლშევიკების, მე იმ ქართველებსაც იმ რუსეთის ბოლშევიკებს მივაკუთვნებ, დაიწყო ბრძოლა ახლად აღმოცენებული ქართული სახელმწიფოს მთავრობის წინააღმდეგ. და მაშინვე გაჩნდა სეპარატიზმის კერები და პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იყო რა, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში ხელოვნურად შექმნა უკმაყოფილებისა და რომელიც შემდეგში აჯანყებაშიც კი გადაიზარდა. სხვა სერიოზული დაბრკოლებებიც შექმნა ქვეყანას, როდესაც ჩვენ ნაკლებად გვაღიარეს. თითქმის საუკუნის წინ თებერვლის დღეები წითლად სისხლით ჩაიწერა საქართველოს ისტორიაში. დადგა აი ეს დრო, როდესაც რუსეთმა მიიყვანა საქართველოში შიგნით მდგომარეობა ისეთი, როდესაც მათ ჩათვალეს მიზან შეწონილად, რომ უკვე შეიძლებოდა შეიარაღებული ძალით ქვეყნის დაპყრობა. Ну, მანამდე ტრიუმფალური გზით გაიარეს მთელი აღმოსავლეთი ამიერკავკასია, აზერბაიჯანი, სომხეთი და მოადგნენ საქართველოს. ეხლა საქართველოს იმ დროისათვის უკვე გაწაფულ და აღჭურვილი რუსეთის წითელი რუსეთის წითელი არმიის წინააღმდეგ ბრძოლა, რა თქმა უნდა, ძალზე გაუჭირდებოდა და ეს ასეც მოხდა. მართალია, მსხვერპლი დიდი იყო თავდადებული ბრძოლა, მაგრამ 25 თებერვალს, როგორც ორჯონიკიძე აცნობებდა, მოსკოვში უკვე წითელი დროშა ააფრიალეს. ეს დიდი ტრაგედია იყო. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პირველ რესპუბლიკას და მის დემოკრატიულ ღირებულებებს მხოლოდ სამწლიანი ისტორია ჰქონდა, მისმა სულისკვეთებამ შეძლო 70 წლიანი ოკუპაციის შემდეგ დამოუკიდებლობის ახალი ათვლა. ეს გრძელდებოდა სულ 3 წელიწადი, მაგრამ ამ 3 წლის სულისკვეთებამ შეძლო გაგვატანინა ის 70 წელიწადი, რომელშიც ჩვენ ოკუპაციის რეჟიმში ვცხოვრობდით და სრულიად შეგნებულად, აი იმ რესპუბლიკაზე აქცენტით და იმ პირველი რესპუბლიკის აღდგენით დაიწყეთ ჩვენ უკვე ჩვენი დამოუკიდებლობის ახალი ათვლა. მთელი საბჭოთა პერიოდი, ესე იგი 21 წლიდან ფაქტიურად 80-იანი წლების დასასრულამდე,
ეს იყო ქართველი ხალხის ბრძოლა თავისი დამოუკიდებლობისათვის. Legaluri tu aralegaluri formebit ibrzoda kulav tavisi damoukidebulis sadgenisatvis da martlats es mohda mohda 91 cels rudesats sakartveloshi kulav avdgenili ikna damoukidebeli respublika magram amiti mains ar damtavrebula chven im gamotsxadebis dzgidan ve Rim deni ramem gadaiara am kveqnis tavs mavtul khlartebis shemkhedvare adamiani mixtebi rom chven sakmaud didi da seriozuli da sheizleba itkvas itset rogors sabolo sangdur sasitsotsqlo bzola es shesazlebelia malai aragit iqos shesazlebelia diplomatiuri gzit magram es ikneba zalyan mtsoe bzola rusetis neo-kolonializmis zinaagdeg. Da, albat, sabolot, ise verogorz qela imperiebis dasasruli, egez damtavrdeba da. Chveni kveqnis territoriis natsili dges isev okupirebulia Rusetis mier. 26 mais, rotsa sakartvelos pirveli respublikis saiubileo tarighi aghinishneba, sakartvelos prezidenti mouzodebs sazogadoebas chaertos qvela. Iphikros, ratom da ristvis viprzodit da vaketebdit amas 100 tsilis tsin.